მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. ბედნიერება კარზე მოგდგომიათ. როგორ ხედავს ტარო ამ ბედნიერებას? ნახოთ აბა. ბედნიერება კარზე მოგდგომიათ, აბა შევხედოთ. თქვენთვის გაიშლება ოშოცენ ტარო. ყველას გვინდა ბედნიერება, რატომაც არა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. ვინც ეხლა აი ამ ვიდეოს უყურებს, დიდი ალბათობით მისთვის იქნება აი ეს ინფორმაცია და მასზე რეზონირდება. ბედნიერება, რომელიც კარზე მოგდგომიათ და ჯერ არ იცით. ნახოთ აბა, რა ბედნიერებაა ეს. ნახოთ, შევხედოთ. თქვენი პირადი საკითხები. აბა, ნახოთ. ბედნიერება ამაშია? აბა, ნახოთ, შევხედოთ. პირად საკითხებშია ბედნიერება თუ კარიერაში? ნახოთ, შევეკითხოთ ტაროს. ოშოძენ ტაროს. ბედნიერება, რომელიც კარზე მოგდგომიათ და ჯერ არ იცით. შევხედოთ აბა. აბა შეხედეთ. პირველი არკანი. რაღაც ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ძალიან კარგი. სამყაროს თანადგომა. თქვენ ბედნიერი ჩახართ აქ. შემდეგ ნახოთ აბა. საინტერესოა, მე მგონი ეს თქვენს პირად ურთიერთობას ეხება. ორიანი, ორი ადამიანი, გაგება, მეგობრობა. იდეალური ურთიერთობა, ჰარმონიული ურთიერთობა. უკვე ორი არკანი ამოვიდა ამ საკითხთან დაკავშირებით. საუბრობთ ასეთ თემაზე. კარზე ბედნიერება მოგდგომიათ. ვნახოთ, რა ბედნიერებაა ეს. როგორი ბედნიერებაა ეს, ვნახოთ. თქვენი მოგზაურობა ცხოვრებაში. ძალიან მიზანმიმართული, ძალიან მიზანდასახული ადამიანი ხართ. ადამიანი, რომელიც არ უშინდება არანაირ დაბრკოლებას. მიაბიჯებ და მიაბიჯებთ, განსაცდელების არ გეშინიათ, რამდენადაც გაცნობიერებული გაქვთ რომ განსაცდელი. ეს არის როგორც ცხოვრების რაღაც თანმდევი ატრიბუტი, რომელიც ჩვენთვის არის, ჩვენი სულიერი წრთობისთვის არის. აი ნახეთ. მოგზაურობა. და თქვენ, აი აქ ხართ თქვენ, აი აქ, აი აქ. კიდევ გაქვთ გასავლელი გზა და მიაღწევთ კიდევაც თქვენს დასახულ მიზანს. ნახოთ, რას მოგიტანთ ეს დასახული მიზანი. ნახოთ. ვარ ნახოთ, შევხედოთ. აი, აღარ მოგიტანთ. დასახული მიზანი. რაღაცას გაიგებთ, რაღაცას გააცნობიერებთ. თქვენ გააცნობიერებთ, რომ თქვენი ვენ უფრო მეტი, როგორ გითხრათ, პიროვნულად უფრო მეტი ხართ და მეტი უნდა მეც უნდა მიაღწიოთ გესმით ცხოვრებაში, ვიდრე ეხლა ხართ. მეტი აქტივობა, მეტი სურვილი. გესმით, სურვილთან ერთად მოდის ცხოვრებისეული მრავალფეროვნებაც, ხო? ვინც არ აქტივობს, ვინც აქტივობაში არ არის, მისთვის არის ძალიან ისეთი უინტერესო ცხოვრება, ხო? ჩვენ თვითონ ვქმნით ჩვენ ცხოვრებას, ჩვენი აქტივობებით. თქვენ ხართ სწორედ ეს ადამიანი, რომელიც აქტივობაშია. თქვენ აცნობიერებთ ამას, რომ არის რაღაცა საჭირო, იცით? თითქოს რაღაცა მომენტებში ნიღაბის მორგებაც დაგჭირვებიათ ცხოვრებაში. ამის გარეშე ცოტა რაღაც გაგძნელებიათ. ეს ერთგვარი დიპლომატია, ეს ერთგვარი ჭკუა და გონებაა თქვენი. ძალიან კარგი.
ეს გასაკეთრი კი არა, პირიქით კარგიც არის ჭკვიანი ადამიანი, ანსხვავებს რა არის ეშმაკობა და რა არის დიპლომატია. დიპლომატია არის ის, რაც აუცილებელია ყოველი ჩვენთაგანისთვის. აბა ნახოთ შემდეგ რას ხედავს ტარო, შემდეგ ბედნიერება კარზე მოგდგომიათ. ბედნიერება კარზე მოგდგომიათ. ეს ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობის თემა. განკურნება ჩანს, ფიზიკური სხეულის განკურნება. ესეც ერთგვარი, რა თქმა უნდა, ბედნიერება, ფიზიკური სხეულის განკურნება. და შეიძლება თქვენთვის იყოს აი ამ გზაზე, აი ამ მოგზაურობის გზაზე, იქნებ ისეთი დაღლილი ხართ ცხოვრებისეული რაღაცა პრობლემებით, რომ თქვენთვის არის სწორედაც ეს სულის და ხორცის განკურნება, რატომაც არა თქვენ ცხოვრებაში დადგა. ეს არის ხლა ეგეთქვით წლის დედოფალი. არა, წლის მეფეა ეს. დაბა ნახოთ შემდეგ. წარსულზე ნუფიქრობთ. მართალია მოგზაურობთ, მაგრამ რაღაცნაირად თითქოს წარსულის ფიქრები მოყვებათ. რაღაც ისე ლაიტ მოტივად გაყვება თქვენს ცხოვრებას. წარსულიდან განთავისუფლდით. რაც შეიძლება ძირფესვიანად ამოიგდეთ თავიდან წარსულის აი ეს უარყოფითი ფიქრები და გაუშვით წარსულში. ნახეთ, უნდა განთავისუფლდეთ იმისათვის, რომ შამპანურით სავსე ბოკალი შესვათ ბოლომდე. ბედნიერება თქვენს წინ არის. კარზე მოგდგომიათ ბედნიერება, სწორედაც აი ეს არკანია, მაგისი ნიშანი. და თქვენ ამას ვერ ამჩნევთ, თუ ამჩნევთ? ვერ ამჩნევთ. მინიშნებები იქნება რაღაცა, ნიშნები აუცილებლად იქნება. აბა ნახოთ თქვენი ინტუიცია ახლა აი გძნობთ თუ არა ამას, რომ ბედნიერება გიახლოვდებათ. ნახოთ აბა თქვენი ინტუიცია. ბედნიერება კარზე მოგდგომიათ, ვსაუბრობთ ამ თემაზე. თქვენი ინტუიცია. ესე იგი, ძირეულად უნდა შეიცვალოს თქვენი ცხოვრება. ძირეულად. ტრანსფორმაცია. ამისი არ შეგეშინდეთ. ეს არის რაღაც აუცილებელი კარტი, როცა ადამიანი რაღაც ერთი პერიოდიდან გადადის მეორე პერიოდში. და ეს არის რადიკალური ცვლილებების პერიოდი. მოგესმით, რადიკალური ცვლილებების პერიოდი უკეთესობისკენ. რატომაც არა იყოს და ე რადიკალური ცვლილებები, უგონებს უკეთესობისკენ. ყველას გისურვებთ ამას. თან იცით როგორი? აი რომ აცნობიერებთ თანაც იცით თქვენს შეცდომებს, თქვენს მცდარ ნაბიჯებს, თქვენს ყოველ ნამოქმედარს. აი თითქოს თქვენ როგორ ხდება ისეთ აი რაღაც დიდი ნაბიჯებით მიდიხართ სულ მაღლა და მაღლა სულიერ განვითარებისკენ, მენტალური განვითარებისკენ. ნახოთ ამას რა მოყვება. აბა ეს ტრანსფორმაცია, რომელიც გამოჩნდა, ტრანსფორმაცია გამოიწვევს თქვენში, ну, რაღაცა ხანმოკლე პერიოდი ილუზიის მიღმა ყოფნას. ცოტა დათგუნულობა, მაგრამ იცით რა არის? აი ეს ფიქრი, გაანალიზება არსებული სიტუაციის და თქვენ მიხვდებით, რომ ეს აუცილებელი იყო თქვენ ცხოვრებაში. რაღაცა ახალის დაწყება და ძველის დამთავრება. ამას ახერხებთ თქვენ, რაც თავარია. აბა ნახოთ შემდეგ. შემდეგ რა ხდება, აბა? ბედნიერება კარზე მოგდგომიათ. აი ნახეთ. ყველაფერი თავიდან იწყება. თქვენ ხელთ არის თქვენი მომავალი. თქვენ ამას გრძნობთ თითქოს მინიშნებითაც და თითქოს აი ტანითაც გრძნობთ, რომ ის ძიმე სანერვიულო პერიოდი უბრალოდ წარსულში დარჩა და რომ ყველაფერი ახალი არის დაკავშირებული რაღაც ახალ ბედნიერებასთან. ნახოთ აბა. შემდეგ გადავალ ლენორმანზე. ლენორმანს რა პასუხი ექნება თქვენთვის? ნახოთ. ნახეთ, უკვე რამდენჯერ უნდა დაამტკიცოს ოშო ზენტარომ, რომ თქვენ აი შეიძლება ითქვას, რომ მართლა ბედნიერ ვარსკვლავზე ხართ დაბადებული.
რა სახით, რა მიმართულებით მოდის ეს ბედნიერება თქვენ ცხოვრებაში, სავარაუდოდ მე მგონი უფრო პირადი საკითხები. იმიტომ რომ აქ ჩანს ორი ადამიანი, აი ნახეთ. აქ ჩანს ორი ადამიანი. კიდევ ბედნიერების ნიშნები ეს. ბედნიერების ნიშნები ესეც. და ესეც. უბრალოდ აქ რა არის, იცით, აქ არის მინიშნება, რომ თქვენ წარსულის ფიქრებიდან გამოხვიდეთ და წარსულის მოგონებებიდან გამოხვიდეთ. იმიტომ რომ წარსულში ჩარჩენა ძალიან უშლის ხელს კარგი ბედნიერი მომავლის შემოსვლას. ამიტომ უნდა მიატოვოთ წარსული ფიქრები, მოგონებები და იფიქროთ მომავალზე, რომელიც თქვენს წინ არის. ბედნიერება კარზე მოგდგომიათ და ეს უნდა გააცნობიეროთ. ეს დასკრინეთ და შეინახეთ ეს ოთხი, ეს სამი არგანი. მართლაც რომ ბედნიერება კარზე მოგდგომიათ და სწორედ ეს არის ამისი პასუხი. მოდით ძალიან მოკლედ ახლა შევეკითხოთ ლენორმანსაც და დავასრულოთ ასე. რა პასუხი ექნება ლენორმანს? აი ამ ასეთი დასათაურების ვიდეოში, ასეთ შეკითხვაზე, რა ბედნიერება მოდის თქვენკენ? რა ბედნიერება, როგორი სახის ბედნიერება, აბა ვნახოთ. ლენორმანი ძალიან მიყვარს და მისი კეთილი ინფორმაციები. როგორი ბედნიერება მოდის თქვენკენ? თქვენს თვალწინ ვიღებ არგანებს, ამოვწიე ერთი არგანი, როგორც ხედავთ, და ეს მოდის თქვენკენ. მარჯვენა ხედით გადმოვატრიალებ. ეს რა არის? ამას შეხედეთ, აი, რა ბედნიერება მოდის თქვენკენ. ლენორმანმაც დაადასტურა, რომ ბედნიერება კარზე მოგდგომიათ და თქვენ კარი უნდა გაუღოთ ბედნიერებას, რომელიც ჩქარობს თქვენ ცხოვრებაში შემოსვლას. გაიღიმეთ, თქვენ მოწყენის მიზეზი არ გაქვთ. წარსული წარსულს და ჩააბარეთ. წარსულის ფიქრები წარსულში დატოვეთ. რაც მოხდა, ის მოხდა. ეხლა უკვე მომავალი თქვენს ხელთ არის. ბედნიერება კარზე მოგდგომიათ და ეს არის ის ბედნიერება, რომელიც ლენორმანმაც დაადასტურა. ასე რომ შემოკარგებო, გაიღიმეთ და პოზიტიურად განეწყვეთ თქვენი მომავლის მიმართ. დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ. ეს მოწონება როგორც მადლიერების გამოხატულება თქვენგან ტაროს მიმართ, ჩემს მიმართ და ტაროს სამყაროს, ტაროს არხის მიმართ. ეს არის ჩემთვის როგორც სამოტივაციო, რომ განვაგრძო თქვენთან აი ესე მუშაობა და ტარო გავშალოთ თქვენთვის აი ესე საჯაროდ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. რა სიტუაციაში როგორ მოიქცეთ? ეს ადამიანი დატოვოთ თუ გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან? სამსახურთან დაკავშირებით სამსახური შეიცვალოთ თუ როგორ მოიქცეთ? ევროპაში წასვლასთან დაკავშირებით ევროპაში წახვიდეთ თუ არ წახვიდეთ? რას მოგიტანთ ევროპაში წასვლა და აქ დარჩენა და უშვათ რას მოგიტანთ? მოკლედ, რა შეკითხვებიც გაქვთ, რაც გაქვთ დასახული მიზნად. კონკრეტულად დასვავთ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს. თქვენ ამ პასუხებით იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გიცუროთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.